მოგესალმებით, დღეს არის 31 დეკემბერი 2012 წელი. 2012 წლის ბოლო დღეა და მე გადავწყვიტე კიდევ ერთი კეთილი საქმე მივამატო ამ ჩვენ მთელი წლის განმავლობაში ნაგროვებ კეთილ საქმეს და დღეს მე გავუშვა თხუნელას, რომელიც დღეს ჩემმა ძმამ დაიჭირა. აი ესე გამოიყურება ეს თხუნელა, შეშინებულია საყვარელი. ხო და ჩვენ ახლა დღეს შევიწყალებთ წინა საახალწლო ამ თხუნელას. მოგიდებ ეგრე ხალხს კუდი დაიჭირია ნაოჭი. კუდი ცოდოა. დაიჭირე კუდით, გაცოდა ეგრე ჩასული მაშინ. ცოდოა. უგეშინია. და გავუშვათ თავისივე სახლში. ნახვამდის. კიდე კიდე უნდა ჩაგეს ვარ, ქეთარი გახვედილე. დავიჭერდა რა პრობლემაა. გააფუიარებს ჩვენს ბოსტანს. რა შტერია. სხვა უქნათ. ჩაყვი ისედა. ძველი მოგვიწევს, რომ მთელი ზამთარი სახლში ვყავდეს. არა მგონია, მოგეშინია, ნახე ნახე რა ყველაფერია. არა კი არ მეშინია, უბრალოდ მეშინია, რომ რამე ვატკინო. მოდი რა ვქნათ, იცი? რომ ვერჩავაი. აი სადაც შეძნა. ასე გავუშვით ჩვენი თხუნე ლუკა. იმედი ამ ზამთარს კარგად გადაიტანს.